ევროპარლამენტის წევრი და მანამდე ის იყო რუმინეთის იუსტიციის მინისტრი და მინდა გითხრათ, რომ მისი მინისტრობის დროს ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული რეფორმები გატარდა ანტიკორუფციული თვალსაზრისით ქვეყანაში და ქვეყანა ემართლიერება მას. მინდა გითხრათ, რომ ის ძალიან წარმატებული ევროპარლამენტარია და საკმაოდ ცნობილი ადამიანია არა მხოლოდ რუმინეთში, არამედ ევროსტრუქტურების დონეზეც. I want to start by saying that European Union needs Georgia, wants Georgia, and Georgia needs European Union. I hope it also wants it. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ევროკავშირს ჭირდება საქართველოს სულს საქართველოს როგორც წევრი, ისევე როგორც საქართველოს სულს ევროკავშირის წევრობა და მას ეს ჭირდება კიდევაც. And I will give a few reasons why the European Union needs Georgia and Georgia needs European Union. First reason relates to security. I will be very pragmatic, not sentimental. So first reason relates to security. We have two threats now. The terrorist attacks by jihadists and the Russian aggression to some of the member states of the European Union. We need to respond to these threats by being stronger, and the European Union stronger means more countries in, more united we are, stronger we are. მე გამოვაკვლევ ყურადღებას რამდენიმე მიზეზზე თუ რატო ჭირდება ევროკავშირის საქართველოს, ისევე როგორც რატო ჭირდება საქართველოს ევროკავშირი, იმიტომ რომ ეს არის ერთმანეთთან ურთიერთდამოკიდებული ცნება აუცილებლად. პირველ რიგში ეს არის უსაფრთხოება, ანუ მე ჩემი გამოსვლისას ვიქნები უფრო პრაგმატული, არ ვიქნები სენტიმენტალური, რაც შეეხება უსაფრთხოებას, ეს არის დღეს რასაც მთელი მსოფლიო და ევროპაც მათ შორის ვართ ორი დიდი გამოწვევის და საშიშროების წინაშე. პირველი ეს არის ტერორისტული შეტევები ჯიჰადის მხრიდან, როგორც მოგეხსენება და მეორე ეს არის რუსეთის აგრესია გარკვეულ ქვეყნებზე, მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოსაც და ჩვენ შევძლებთ აი ამ ორ გამოწვევას, აი ამ ორ სირთულეს და საშიშროებას უპასუხოთ ერთიანი ძალებით, თუ ჩვენ ვიქნებით ძლიერები და ევროკავშირის სიძლიერე რა თქმა უნდა გამოიხატება იმაში, თუ რაც შეიძლება მეტი ქვეყანა იყოს გაწევრიანებული, რაც შეიძლება მეტი ერთიანი ძალებით შევეწინააღმდეგოთ და აფუძნეთ ჩვენ წინ ამ უსაფრთხოებას და შესაბამისად თქვენი ქვეყანაც, ანუ საქართველოს თავს უფრო დასწულად იგრძნობს, თუ კი იქნება აი ამ ერთიანი საზოგადოების წევრი. There are two categories of countries, beneficiaries of security and generator of security. For instance, the Baltic countries are only beneficiary of security, meaning that only they need to be defended in case they are attacked. რაც შეეხება უსაფრთხოების კუთხით, აქ გვაქვს ორი ტიპის, ასე ვთქვათ, ყავს ორი ტიპის ქვეყნები. ეს არის ბენეფიციარები და რეიდერები. მაგალითად, ბალტიისპირეთის ქვეყნები ძირითადად წარმოადგენენ ბენეფიციარებს. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ქვეყნები საჭიროებენ დაცვას. ანუ ევროკავშირმა უნდა დაიცვას ეს ქვეყნები შესაძლო მათ წინააღმდეგ შესაძლო აგრესიის ან თუნდაც ტერორისტული აქტებისგან. The second category is formed of the countries who are generating security. They are also beneficiary. We are all beneficiary of security. We all need to be defended in case of any attack, but we also generate security. Both Romania and Georgia are in this situation of generating security due to their geopolitical position and other reasons. I won't go into them, political reasons. მეორე ტიპი ქვეყნების ეს არიან უსაფრთხოების გენერატორები, ანუ ის ქვეყნები, რომლებიც თავად ახორციელებენ უსაფრთხოებას, როგორც თავის ქვეყანაში, ასევე ეხმარებიან ევროკავშირის სხვა წევრებს. მინდა გითხრათ, რომ რუმინეთი და ასევე საქართველოს, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არა ვართ ევროკავშირის წევრი, მიეკუთვნება აი ესეთ ქვეყნებს, რაც
რადგან საქართველოს თავისი გეოპოლიტიკური პოზიციების გამო და ასევე ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების გამოც, რა თქმა უნდა, არის ერთ-ერთი ფლაგმანი უსაფრთხოების კუთხით და ამის გარდა ევროკავშირის ქვეყნები არამხოლოდ უსაფრთხოების გენერირებას ახდენენ, არამედ ამავე დროს ბენეფიციარებიც არიან, რადგან როგორც მოგახსენეთ, ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყანა ერთმანეთთან დამოკიდებული და ერთმანეთთან ინტეგრირებული არის და შესაბამისად არ შეიძლება მხოლოდ ერთი ქვეყანა აკეთებდეს რაღაცას და მეორე არის. შესაბამისად ჩვენ ყველანი ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყანა ვართ ბენეფიციარებიც ამავე დროს, გარდა იმისა, რომ ჩვენ ზოგიერთ ქვეყანა ახორციელებს თქვათ უსაფრთხოების ზომების გატარებას როგორც საკუთარ ტერიტორიაზე, ასევე სხვა ქვეყნებში, ამასთანავე ის ბენეფიციარიც არის, რადგან თქვათ მის წინააღმდეგ იქნება რაიმე საფრთხე, სხვა ქვეყნები მას გვერდში დაუდგებიან ამ საფრთხის აცილებასა და ამ გამოწვევის, ასე ვთქვათ, გადალახვაში. The countries which are generating security, there are bridges. You need a bridge to defend, you need a bridge when you attack, and they must be very strong. They must be very strong from the political point of view, democratic point of view, industrial point of view, economic point of view, strong, and a weak country can never be a strong partner and a solid partner. So, once again, beneficiaries and generators of security in our case, must be very strong and solid countries in order to be solid partners. უსაფრთხოების გენერირებული ქვეყნები, როგორც იხარი, როდესაც აწარმოებენ და ახორციელებენ უსაფრთხოების დაცვას ევროკავშირის მასშტაბით და ასე ვთქვათ მეზობელ ქვეყნებში, ისინი თამაშობენ ერთგვარი ხიდის როლს. ეს ხიდი არის როგორც უსაფრთხოების და დაცვის კუთხით, ასევე ვთქვათ გაახორციელდა შეტევა, ასე ვთქვათ კოდის შეტევის გატარების საშუალებაც არის ეს პროცესი. შესაბამისად, ასეთი ქვეყნები უნდა იყვნენ ძალიან ძლიერები, არა მხოლოდ პოლიტიკურად, არამედ დემოკრატიზაციის ხარისხი ძალიან მაღალი უნდა და ძლიერი უნდა იყოს ამ ქვეყნებში, ასევე ეს ქვეყნები ძლიერი უნდა იყვნენ სამრეწველო კუთხით, ინდუსტრიული კუთხით, ეკონომიკის კუთხით. შესაბამისად, სუსტი ქვეყანა ვერ იქნება ამ მხრივ სოლიდური პარტნიორი. სწორედ ამიტომ საქართველოს უნდა გაძლიერდეს, რათა ის გახდეს ერთ-ერთი ძლიერი პარტნიორი ამ სფეროში. This is why the politicians of a country like Georgia or like Romania or others, which are generating security, they must know it and they have to demand support to make the country strong. For instance, to ask for investments in roads, in anything you need, in defense, industry, in health and education, in all these things which make a country stronger and democratic. Because I say once again, only a strong country can be a solid partner. სწორედ ამიტომ რუმინეთის მსგავსად საქართველოშიც პოლიტიკოსები უნდა აცნობიერებდნენ, რომ აუცილებელია ქვეყნის გაძლიერება, აუცილებელია ინვესტიციების მოზიდვა ნებისმიერ სფეროში, რაც გასაძლიერებელია ქვეყანაში. ანუ ეს არის როგორც ინვესტიციები, თუნდაც გზების მშენებლობაში, თავდაცვაში, მრეწველობის განვითარებაში, ჯანდაცვის კუთხით, განათლების კუთხით. სწორედ ეს ყველაფერი მთლიანობაში ქვეყანას გადააქვს ძლიერ ქვეყნად, რაც უკვე არის იმის წინაპირობა, რომ საქართველოს გახდეს ერთ-ერთი სოლიდური და ძლიერი პარტნიორი ევროკავშირის უსაფრთხოების კუთხით. Another reason for Georgia to be with Europe and is related to the market, to the free market of goods and services, meaning that any Georgian could have a business in any of the EU member states, meaning that Georgians could sell their products on the union market, and we are 500,000 people. And
As an example, during the EU, Romania exported 70% of its products in the EU. So it's not true what the Russian propaganda tries to say, that those countries joining the EU are forced to buy products from EU and they are not allowed to export. Yes, we do export, and a lot of people became richer and made money out of an honest business and honest trade. მეორე მნიშვნელოვანი მიზეზი თუ რას იკეთებს მოიტანს ან რა თქმა უნდა გაერთიანდეს საქართველოს ევროკავშირში, ეს არის თავისუფალი ბაზარი. ანუ ევროპის ბაზარი, სადაც მას შემდეგ, რაც საქართველოს გახდება ევროკავშირის წევრი, საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს ევროკავშირის ნებისმიერ ქვეყანაში მიეცემა საშუალება განვითაროს თავისი ბიზნესი, გაყიდოს თავისი პროდუქცია და მინდა გითხრათ, რომ მას შემდეგ, რაც რუმინეთი გაწევრიანდა ევროკავშირში, სადაც დაახლოებით 70% ჩვენი წარმოებული პროდუქციის გაგვაქვს ექსპორტზე ევროკავშირში. სწორედ ამიტომ მე ხაზგასმით მინდა შევეწინააღმდეგო რუსეთის პროპაგანდას, რომელიც ასე ვთქვათ, დაუვალავად იმაზე საუბრობს, რომ თითქოს მას შემდეგ, რაც ქვეყანა, თუნდაც საქართველოს ტიპის ქვეყანა, პატარა ქვეყანა გაწევრიანდება ევროკავშირში, მას არ ექნება საშუალება გაყიდოს თავისი პროდუქცია, არამედ ევროკავშირი და ევროკავშირის წევრი ქვეყნები არ იცვლებენ იყიდონ უკვე ევროკავშირის მზა პროდუქცია. ეს ასე არ არის, ეს არის დიდი ტყუილი. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ექსპორტი გაცილებით ჭარბობს იმპორტს, გაიზარდა ზოგადად მოსახლეობის ცხოვრების დონე, ჩვენ მოგვემართა ყავს უფრო მეტი, ასე ვთქვათ, მდიდარი და მაღალი შემოსავლების მქონე ადამიანები, მოქალაქეები, ვიდრე ეს იყო ევროკავშირში გაწევრიანებამდე. There is also something which is useful for any country. For instance, if you have a specific food production, food product, any kind of food or any other good, you can get a patent, and it's sold all over Europe, and no one is allowed to reproduce it. So you'll be the only one being able to sell it. And you have here in Georgia a lot of such products. ასევე კიდევ ერთი ეს ვთქვათ სასარგებლო მომენტი ქვეყნებისთვის, ევროკავშირში გაწევრებული ქვეყნებისთვის ეს არის ის, რომ თუკი რომელიმე ქვეყანას გააჩნია თავისი საკუთარი სპეციფიკური, ანუ გამორჩეული კვების პროდუქტი, მას შეუძლია დააპატენტოს ის და უკვე საკუთარი სახელით გაყიდოს ევროკავშირში და მე ვიცი, რომ საქართველოში მრავლად არის ასეთი პროდუქტი, რაც თქვენ შეგიძლიათ დააპატენტოთ და უკვე საქართველოს სახელით ის გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე. A third reason relates to the European funds. Before accession, any country received funds from the European Union to do different reforms and different changes. After the accession, the funds are much bigger. For instance, Romania got between 2007 and 2013, this is the financial period for funding, for European funding, 40 billion euros. Billion. მესამე მნიშვნელოვანი საკითხი ეს არის ფინანსური მომენტი. ქვეყანა გაწევრიანებამდე, როგორც იცით, ყრებულობს ძალიან მნიშვნელოვან ფინანსურ დახმარებას, რათა განახორციელოს რეფორმები და ის საჭირო ცვლილებები, რაც აუცილებელია ევროინტეგრაციისთვის. მაგრამ ერთგულად, მას შემდეგ, რაც ქვეყანა ხდება ევროკავშირის წევრი, ეს ვთქვათ, ფინანსური დახმარება გაცილებით იზრდება. მაგალითად, რუმინეთში 2007-2014 წლების პერიოდში რუმინეთმა ევროკავშირიდან დახმარების სახით მიიღო 14 მილიარდი euro. Of course, this money has to be correctly spent. If the European Commission finds that there was fraud with this money,
that this money did not go to the benefit of the people, for instance, to build a highway or to build a hospital, but they went into the pocket of some official, then the funds are suspended. რა თქმა უნდა, ფონდებით ევროკავშირიდან წამოსული ფინანსური დახმარებას კონტროლს უწევს ევროკომისია და ის აღმოაჩენს, რომ ფინანსური დახმარება, რომელიც გაფრთხილებული იყო, თქვათ, ჯანმრთელობის სფეროში, საავადმყოფოების აშენებისათვის ან ინდუსტრიაში, თქვათ, გზების დაგებისათვის და ამის ნაცვლად ის სხვა არამიზნობრივად დაიხარჯა ან რომელიმე, თქვათ, თავრობის წევრის ჯიბეში აღმოჩნდა, ქვეყანას უწყდება დახმარება. The same happens with the public procurement process. In order to select the company which is going to build a hospital with European money, is found as not correct and not competitive and not transparent. The European requirements for public procurement are the following: few rules, very few rules, clear, no doors left open for any misinterpretation, transparent, everyone should know the rules, and very short. Also, we use a lot the electronic public procurement procedure. The idea is that when you have a complicated law on public procurement with many rules, with many signatures, there is a lot of room for corruption and misuse of funds. იგივე საკითხი, ასე ვთქვათ, ეხება ასევე ტენდერების თემას. ევროკავშირი ძალიან გულდასმით უყურებს ამ საკითხს, აუცილებლად და ჩამოყალიბებული აქვს მთელი რიგი წესები, რაც აუცილებელია ქვეყანამ დაიცვას. აი მაგალითად, თუ კი ევროდაფინანსება მოდის ქვეყანაში სპეციალურად მიზანი მართული, რომ აშენდეს, ვთქვათ, კონკრეტულად რომელიღაცა საავადმყოფო და ცხადდება ტენდერი, რომ რომელიმე კომპანია მოიგოს ეს ტენდერი და შესაბამისად განახორციელოს ამ საავადმყოფოს შენებლობა. ევროკავშირს აქვს მთელი რიგი წესები, ჩამოყალიბებული თუ როგორ უნდა განხორციელდეს სახელმწიფო შესყიდვები, უპირველეს ყოვლისა ეს არის ტენდერი არის ელექტრონული, რა თქმა უნდა, ის უნდა იყოს ღია, ის უნდა იყოს გამჭვირვალე, უნდა იყოს გახსნილი და რაც თავარია, ტენდერის პირობები უნდა იყოს მოკლე და მკაფიოდ ჩამოყალიბებული, რადგან თუ კი ქვეყანას აქვს, ასე ვთქვათ, რთულად აღსაქმელი კანონმდებლობა და მრავალი ადამიანის ხელწერა ჩნდება საფუძზე, ამათი საფუძს, ხო, აი ეს სახელმწიფო შესაძლებლობის დროს, ეს ძალიან დიდ თანჯარას ტოვებს კორუფციისთვის, იმიტომ რომ რაც უფრო ნათლად და მკაფიოდ არის ჩამოყალიბებული, რაც უფრო მოკლედ არის დოკუმენტი ჩამოყალიბებული, შესაბამისად მით უფრო ნაკლები გზები რჩება კორუფციისათვის და სამართალდარღვევისათვის. I insist on public procurement because this is how money, this is about money, and high public procurement is the area with the highest risk of corruption and fraud. Always, where there are much money, the temptation to take up from them is very high. So corruption comes when we speak about large amounts of money. For instance, in Romania, for some years, we had very complicated rules on public procurement because the anti-corruption is working very well. So officials were afraid to sign, and everyone was asking another signature to cover, and then another signature, and then another signature. So there was really a long line of people who had to sign for public procurement,
make the process very long and complicated, and all this in order to cover up the fraud. მე იმიტომ გამახვილებ ესეთ ყურადღებას ამ საკითხზე კონკრეტულად ფულთან დაკავშირებით სახელმწიფო შესყიდვებზე, რადგან საუბარია ძალიან დიდ თანხებზე და შესაბამისად კორუფციის ცდუნება ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერ დონეზე შეიძლება გაუჩნდეს და ამიტომ რო არ დაზარალდეს ქვეყანა აუცილებელია ამის ასე ვთქვათ კაცრი კონტროლი და ძალიან მოკლე და მკაფიოდ ჩამოყალიბებული წესები. რუმინეთის მაგალითზე გეტყვით, რომ ადრე მრავალი წლის წინ რუმინეთს ჰქონდა საკმაოდ გართულებული და საკმაოდ დამძიმებული კანონმდებლობა ამ კუთხით, შესაბამისად, როდესაც ცხადდებოდა სახელმწიფო ტენდერი, ძალიან დიდი რისკი იყო კორუფციის და მხოლოდ ერთ ადამიანს ერთი ადამიანი თავს არიგებდა ამის გამო ხელწერის დასმას და ითხოვდა, რომ სხვა ადამიანმაც სხვა ოფიციალურმა პირმაც მოაწეროს ხელი და აი ესე გაუთავებლად გრძელი რიგი იყო ხელწერების. ეს რაც იწვევდა პროცესის გახანგრძლივებას, რაც იწვევდა ასე ვთქვათ პასუხისმგებლობის ძალიან ბევრ ადამიანზე გადანაწილებას და რაც თავისთავად იწვევდა იმას, რომ იკარგებოდა კორუფციის კვალი და ამან ასე ვთქვათ ძალიან ცუდი შედეგები გამოიღო რუმინეთისთვის და სწორედ ამიტომ რუმინეთის გამოსვლებიდან გამომდინარე ჩვენ რეკომენდაციას მოვუწევთ თქვენს ქვეყანას, რომ სახელმწიფო შესყიდვების წესები იყოს უფრო გამარტივებული, იყოს მოკლედ და მკაფიოდ ჩამოყალიბებული, რათა იქ ნათლად ჩანდეს აბსოლუტურად ყოველი ნაბიჯი, ყოველი დეტალი და აღარ დარჩეს ფანჯარა კორუფციისათვის, რადგან კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან დიდ თანხაზეა აქ საუბარი. Now coming back to the European funds, many of them are for development, which means anything. You need electricity in a village, you need gas, you need water, you need roads, then you can ask for that. ეხლა დაუბრუნდები ისევ ვთქვათ ევროდაფინანსების საკითხს, ხო, რითაც ვთქვათ დავიწყეთ, რას მოიცავს ეს ევროპის ფონდი ეს არის განვითარებისათვის გამოდნილი. განვითარებაში ნებისმიერი რაღაცა მოიაზრება, რაც გჭირდებათ, მაგალითად რომელიმე სოფელში თუ თქვენ უნდა გაიყვანოთ გაზი, ან ელექტროობა, ან წყალი. აი ამ თხოვნით უნდა მოგმართოთ ჩვენ. For railway structure, for buses, for transportation, for everything related to infrastructure and also, as I said, to schools, to hospitals, to medical equipment, everything which would help the country to be as possible as in line at the same level with the own member states. And that's the interest of the European Union. მე გავაგზავნებ ჩამონათვალს, ეს შეიძლება იყოს ასევე რკინიგზა, ავტობუსები, არა მხოლოდ თქვა საავტომობილებს, შეიძლება არამედ საავტომობილების საჭირო ინვენტარი დაახჭებულობით უზრუნველყოფა, ნებისმიერი რამე, რაც უზრუნველყოფს თქვენი ქვეყნის ინდონეზია ამანაც, რათა ის გაუთანაბრდეს ევროკავშირის ძველ წევრებს. სწორედ ეს არის ევროკავშირის პრინციპი ერთიანობის, რათა ყველა ქვეყანაში მეტნაკლებად ერთნაირი მომსახურების თუ სხვა სპეციალურობით ეკონომიკის დონე არსებობდეს. These European funds go both to public sector and to private sector. To public sector, they go to ministries, they go to municipalities, to city hall, like here, based on projects. They don't come like this. You have to have a project to argue why you need that road to be done, and then the money comes. So they cover both needs, public and private. As municipality, you can make a plan, what you need in Batumi, for instance, and then you ask for the funds. რაც შეიძლება დაფინანსებას, ევროკავშირი ახორციელებს როგორც სახელმწიფო სექტორში, ასევე თქვათ კერძო სექტორში. რაც შეიძლება სახელმწიფოებრივ ან სახელმწიფო დონეზე ეს პირველ ყოვლისა არის თანხები
სამინისტროების, მუნიციპალიტეტების, ქალაქის მერიის თვითმმართველობის მიერ გაკეთებული განაცხადის შესაბამისად, მაგალითად, თუკი მუნიციპალიტეტი აკეთებს განაცხადს ამა თუ იმ თანხაზე, უნდა წარმოადგინოს პროექტი, სადაც იქნება დასაბუთებული თუ რატო ჭირდება მას ეს თანხა და რამდენად არის აუცილებელი ამ პროექტის განხორციელება. რაც შეიძლება ვთქვათ ქალაქის მერიისათვის, მან უნდა წარმოადგინოს გეგმა, მაგალითად ბათუმთან მიმართებაში ქალაქ განვითარებისთვის თუ რა საჭიროებას წარმოადგენს ამ თანხის, ამ კუთხის დაფარვა და შესაბამისად თუკი ის იქნება დასაბუთებული გეგმა და დასაბუთებული პროექტი, თქვენ ღებულობთ ევროკავშირის ფონდიდან დაფინანსებას. The co-funding, which means that the municipality or the public institutions has also paid something to co-fund, is approximately like this. If it's the capital city, which is the richest, usually the richest city and municipality in the country, then the co-funding from the country is 20% and the European Union gives 80%. In other regions, which are not as rich, and in the countryside definitely, the European Commission pays 90-95% of the money, so the co-funding is 5 or 10%. ევროკავშირში, როგორც მოგეხსენებათ, არსებობს ასევე თანადაფინანსების სისტემა. რაც ნიშნავს თანადაფინანსება. თუ კი ვთქვათ, პროექტი ან გეგმა წარმოდგენილი არის დედაქალაქიდან, ან რეგიონის მთავარი ქალაქიდან, რომელიც გაცილებით უფრო განვითარებულია ვიდრე სხვა ნაწილი, თანადაფინანსების დროს ხდება ესე, რომ 80% პროექტის აფინანსებს ევროკავშირი და 20%-ს უკვე ქალაქის მუნიციპალიტეტი, ან დედაქალაქის, ან თუნდაც რეგიონის მთავარი ქალაქის. მაგრამ როდესაც პროექტს ან გეგმას წარმოადგენს, ვთქვათ, რეგიონის სხვა ნაწილი, რომელიღაც კონკრეტული სოფელი ან პატარა თემი, რომელიც ნაკლებად განვითარებულია და შესაბამისად ესეთი სახსრები არ გააჩნია, რომ განხორციელდეს თანადაფინანსების პროგრამა, ამ შემთხვევაში ევროკავშირი ის 99.5 მილიარდს თანხის და მხოლოდ 0.5% გააჩნიათ, შეიძლება ეს იყოს 1%-მდეც უკვე ფინანსდება იმ სოფლის თუ ასე ვთქვათ თემის მხრიდან. There are also money for private sector, so people who want to make a farm or to develop something in agriculture, they can also, or to open, let's say, to build and produce clothes, whatever, any good. They can also ask for European funds. როგორც მე აღნიშნე, დაფინანსება ხორციელდება ასევე კერძო სექტორში. კერძო სექტორში ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი რამე, მაგალითად თუ ადამიანს სურს, რომ განავითაროს თავისი ფერმა, ან ნებისმიერი სხვა სფერო სოფლის მეურნეობაში, ასევე ეს არ არის აუცილებელი, მაგრამ სოფლის მეურნეობა იყოს, შეიძლება იყოს ეს მრეწველობის დარგის, მაგალითად თუ ადამიანს სურს ააშენოს სამკერვალო ფაბრიკა, ვთქვათ, აწარმოოს რაიმე პროდუქტი, არა მხოლოდ სოფლის მეურნეობის, არამედ ვთქვათ, საქმიანი აწარმოოს სამრეწველო სფეროდანაც, ისიც ასევე ღებულობს ევროკავშირიდან დაფინანსებას. We also say fabrika in Romanian. There are also funds for agriculture and for transport and for many other areas. Also funds for research. All universities, for instance, in Romania and everywhere in the EU, have grants, which means they don't have to co-fund anything, just receive money. They have grants to research, to do research on the university. The same with the schools. კერძო სექტორში დაფინანსება არ მხოლოდ სოფლის მეურნეობაზე და მრეწველობაზე, როგორც მოგახსენეთ, ასევე შეიძლება ის იყოს
ტრანსპორტის დარგის ნებისმიერი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია განათლების ფინანსირება, ასევე კვლევების, მაგალითად უნივერსიტეტებში საკმაოდ წარმატებულად ამ კუთხით არის საგრადო პროგრამები, სხვა კვლევებისათვის, რაც ეს უკვე გამორიცხავს თანადაფინანსებას, არამედ სრულად ფინანსდება ევროკავშირის მიერ. ასევე შესაძლებელია სხვადასხვა კვლევებისათვის სხვადასხვა დაფინანსების განხორციელება სკოლებისათვის, როგორც საჯარო, ისე კერძო. More funds are coming in the pre-accession period. When I say pre-accession, I refer to the whole period, not only the date from which you are a candidate country. So more funds are coming closer you are to accession, and also based upon the reforms implemented and the changes seen on the ground. მოკლედ ვთქვათ და შევაჯამოთ მინდა კიდევ ერთხელ ხასიათით აღვნიშნო, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობა, დიდი თანხით ეხმარება ევროკავშირი ქვეყანას გაწევრიანებამდე და მინდა ასე ვთქვათ ხასიათით თქვენთან აღვნიშნო, რომ გაწევრიანებამდე ეს აღნიშნავს რაღაც რამოდენიმე დღით ან თუნდაც ერთიანობრივი თვით ადრე, ვიდრე ვთქვათ ქვეყანა შევა ევროკავშირში. ეს მოიცავს მთელ იმ პერიოდს, როდესაც ქვეყანა არის მოსამზადებელ რეჟიმში, რათა გახდეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა და შემდეგ უკვე წევრი ქვეყანა. შესაბამისად, ეს ხორციელდება გატარებული რეფორმების ბაზაზე, როდესაც უკვე თვალნათლივ ჩანს განხორციელებული რეფორმების შედეგად მიღებული სასიკეთო ცვლილებები, ევროპისკენ ასეთ მიახლოებული ცვლილებები, შესაბამისად, რაც უფრო ეს თვალნათლივ ჩანს, მით უფრო უახლოვდებით თქვენ ევროკავშირს. For instance, Ireland or Portugal, which were very, very poor before accession to the EU, they used very well the funds, and Ireland is very rich, and people have a standard of life which is over average, and they developed 99% with the European funds. The same Portugal, which is not the same rich as Ireland, but it developed with these funds. The same Spain. Spain is full of highways, all built on European funds. Greece, the same. მე ჩამოვიწყდი რამოდენიმე ქვეყანას, როგორც მაგალითს, რომელიც სწორედ გამიხარდა ევროკავშირის დახმარებით, ევროკავშირის ფონდები, ასეთებია ირლანდია, პორტუგალია, ესპანეთი, მათ შორის საბერძნეთი. აი მაგალითად ირლანდია და პორტუგალია ძალიან გარემო ქვეყნები იყვნენ, ვიდრე გაწევრიანდებოდნენ ევროკავშირში, მაგრამ დღეს მაგალითად ირლანდიის მოსახლეობის უმეტესი ნაწილი გაცილებით უფრო მაღალ ზღვარზე ცხოვრობს, ვიდრე თქვათ ეს სიმდიდრის განსაზღვრება არის, ანუ მდიდარი მოსახლეობის რაოდენობა გაცილებით ჭარბობს იქ თქვათ ღარიბთა ნაკლები შესაძლებლობის მქონე მოსახლეობას და მინდა ვითხრათ, რომ ირლანდიის მაგალითზე 99% ქვეყანა დამოკიდებული იყო განვითარების პერიოდში ევროკავშირიდან შემოსული თანხებზე. იგივე შეიძლება ითქვას ესპანეთზე, მაგალითად ესპანეთში ყველა გზა დაიგო ევროკავშირის დაფინანსებით. You are now in the process of visa liberalization, and I want to say that some procedural steps to the EU can very well go in parallel. So you negotiate, that depends on how you negotiate, how your politicians negotiate, how your government negotiate with the European Commission. You can also ask for membership, for being a candidate country, so all these could go together in parallel. I want to say that during the European accession and through accession itself, we shortened our history.
because no one can expect us, any of the countries which joined after 19, to do the reforms that other countries did in hundreds of years. თქვენ ასევე ძვენიათ და საქმის ხართ ვიზა ლიბერალიზაციის პროცესთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ, რომ ესეც არის ევროკავშირში შესვლის ერთ-ერთი ასე ვთქვათ წინადადებული ნაბიჯი, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ასევე სხვა ნაბიჯების გადადგან ამასთან პარალელურ რეჟიმში. ეს ყველაფერი დამოკიდებულია თქვენი ქვეყნის მმართველობაზე, თქვენი ქვეყნის პოლიტიკოსებზე, თუ როგორ წარმართავენ ისინი მოლაპარაკებებს, ანუ რამდენ საკითხს დააყენებენ. შესაძლებელია დადგეს წლის რიგში მხოლოდ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი, შესაძლებელია დადგეს ასევე კანდიდატი ქვეყნების მინიჭების სტატუსის მინიჭების საკითხიც. როგორც გითხარით, ეს არის თქვენი არჩევანი და ამას უკვე თქვენი პოლიტიკოსები როგორ რა რეჟიმში განახორციელებენ საუბარს. რაც შეეხება მაგალითად რუმინეთის, თქვენ მოგახსენებთ, რომ ჩვენმა ქვეყანამ ნამდვილად შეუძლებელი შეძლო და შეამცირა, ასე ვთქვათ, წინა ევროკავშირში გაწევრიანების წინა პერიოდის ისტორია. იმას, რასაც სხვა ქვეყნები დაჭირდნენ, შეიძლება ასე ვთქვათ, ამ დემოკრატიზაციის პროცესს 150 წელი, ჩვენ ძალიან მკაცრი და მიზანმიმართული და მოკლევადიანი რეფორმებით შევძელით სულ რაღაც 10 წელიწადში და მივაღწიეთ შედეგს. As I said, no one would expect you, Romania, Bulgaria, Hungary, Poland, Slovenia, Slovakia, which joined, to do the perfect judicial reform or competition, or every agriculture to be, everyone to have a farm, non-peasants and non-poor villages. What the European Commission expects, it can be resumed in two things. First, a strong political will to join the European Union, which must be stated publicly and must be shown by facts and by action. And secondly, the beginning of the reforms in all areas, economic freedom, media freedom, justice, equal for all, rule of law, which means everyone is equal before the law and the law applies equally to everyone, being politician or an ordinary person. Monetary reform and any other reforms. So the beginning of the reforms. Adoption of legislation is not enough. It's easy to adopt legislation, but many times it stays on the paper. And the European Commission already saw that in some countries. Therefore, we need to see the beginning of the implementation. როგორც მოგახსენეთ, რომ რუმინეთმა ძალიან მოკლე პერიოდში შეძლო აი ამ მიზნის გავლა, ისევე როგორც ბულგარეთმა, სლოვაკეთმა, სლოვენიამ და არავინ არ ებულოდებოდა ამას და როდესაც ევროკომისიის წევრები ჩადიოდნენ ამ ქვეყნებში და რუმინეთში ჩამოდიოდნენ, განსაკუთრებულები ხედავდნენ იმ გატარებული რეფორმების თვალმატლივ შედეგებს. შესაბამისად მინდა გითხრათ, რომ ევროკომისიამ განიხილოს ქვეყანა როგორც კანდიდატი და შესაბამისად შემდეგ უკვე მიიღოს რეზოლუცია ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი, ორი ძირითადი მოთხოვნა აქვს. ეს არის სახელმწიფოს, ანუ მმართველი ხელისუფლების და პოლიტიკური
ძალის ღიად დაფიქსირება, რომ ქვეყანა იყოს ევროინტეგრაციისკენ, ანუ ეს უნდა იყოს საჯაროდ და თვალნათლივ, ეს არ უნდა რჩებოდეს მხოლოდ სიტყვიერ დონეზე, არამედ თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯებით და აქტივობითაც უნდა მკითხდებოდეს ეს. და მეორე ეს არის სწორედ იმ რეფორმების გატარება, რაც აუცილებელია და თქვენი ქვეყანა კიდევ უფრო დაუახლოვდეს და გაუთანასწორდეს ევროკავშირს. ეს რეფორმები მოიცავს თითქმის ყველა სფეროს, ეს არის ეკონომიკური თავისუფლება უპირველეს ყოვლისა, მედიის და პრესის თავისუფლება, ასევე ანუ თავისუფალი სიტყვის უზრუნველყოფა, ასევე სასამართლო რეფორმა და რაც თავარია, თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ძალიან სწრაფი და დაჩქარებული ტემპებით მრავალი კანონი, რომელიც თქვათ შეესაბამება ევროკავშირს, მაგრამ ის დარჩეს ხახალზე და თქვენ არ განახორციელოთ. ესე უკვე მოხდა რამოდენიმე ახალგაზრდულ ქვეყანაში ამ პრობლემას შეეჯახა ევროკომისია, რომ ქვეყანა მიიღო და ასე ვთქვათ შესანიშნავი საკანონმდებლო ბაზა შექმნა, მან როგორც ასე ვთქვათ კანდიდატმა და შემდეგ უკვე როგორც წევრმა, მაგრამ არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ ის ხახალზე დაწერილი კანონი ვთქვათ ცხოვრებაში გადაარგეს. შესაბამისად თქვენ უნდა უზრუნველყოთ აი ამ რეფორმების და ხახალზე დაწერილი კანონმდებლობის ცხოვრებაში ვთქვათ გადაარება და განხორციელება. So it's expected to have to start the reforms and to start the implementation, which can be easily measured based upon results. And then also it's expected that after joining, the reforms are continued. This is why the European funds are formed, to continue the reforms. Now imagine that if the European Union would have waited all of these countries, all the post-communist countries, to be at the same level with them, they would have had to wait 100 years. So it was a political decision to take us in, but we need to prove that we want to change, we start the reforms, and then we continue the reforms. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ქვეყანა უნდა გაუთანაბრდეს ევროკავშირის სხვა წევრების ქვეყნების დონეს, არ გულისხმობთ, რომ აი ეს ზუსტად იგივე დონეს მიაღწევს რომელიმე ქვეყანა ასეთ მოკლე პერიოდში. ეს არარეალურია და ევროკავშირის ძველი წევრი ქვეყნები რომ დაალოდებოდნენ თუნდაც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს თუ როდის გაუთანაბრდებოდნენ მისმითავიანთი ეკონომიკით და სხვა მაჩვენებლებით დასავლეთ ევროპის ქვეყნებს ალბათ 100 წელს და მოგვიწერდა, მაგრამ უმთავრესი რა არის? ეს არის სურვილი და ეს არის პოლიტიკური ნება ქვეყნის, რომ დაწყებული რეფორმები განხორციელდეს და ასე ვთქვათ გაგრძელდეს. სწორედ ეს არის ევროკავშირის ფონდის მიზანიც, როდესაც ის აფინანსებს ქვეყანას ასე ვთქვათ მომზადების პერიოდში, როდესაც ქვეყანა ხდება ევროკავშირის წევრი, არ უწყვეტავს მას ამ დაფინანსებას, არამედ პირიქით კიდევ უფრო უზრდის, რათა კიდევ უფრო მეტად დაეხმაროს უკვე ახლადგაზრდულ ქვეყანას ის გახდეს ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი. შესაბამისად, მთავარი არის პოლიტიკური ნება ქვეყნის და რაც შეეხება რეფორმების შედეგები, ანუ მოსაწონი იქნება ის თუ არ იქნება მოსაწონი ევროკომისიისათვის, ეს ძალიან მარტივია. შედეგები რეფორმების უნდა იყოს თვალნათლივი, იმას რასაც არ უნდა ჭირდებოდეს ფურცელზე მტკიცება, არამედ უნდა იყოს ღია და თვალნათელი შედეგი ქვეყანაში. Independence of justice and the fight against high-level corruption is one of the most important requirements for accession. And this is because after this, or during this grey area of transition, a lot of corruption and corrupt politicians appeared in our country. There are explanations why, but I won't go into details. Here we are. We have corrupt politicians at high level, we have corrupt officials, and we need to eliminate or to reduce the corruption, and we can do this only with an independent judiciary.
ყოველივე ამასთან, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესი საკითხია დამოუკიდებელი სასამართლო. რატომ? იმიტომ რომ სწორედ დამოუკიდებელი სასამართლო უზრუნველყოფს მაღალ ეშელონებში კორუფციასთან ბრძოლას და კორუფციის აღმოფხვას. მერწმუნეთ, ესეთივე პროგრამა ჩვენ გვქონდა და გვაქვს დღესაც რუმინეთში, მაგრამ ჩვენ ამას ვებრძვით დამოუკიდებელი სასამართლოთი, რადგან მაღალ ეშელონებში ხელისუფლების მაღალ ეშელონებში კორუფცია ისევე როგორც პოლიტიკოსების მხრიდან ისე კორუფციაში მონაწილეობა ეს აღიკვეთება მხოლოდ და მხოლოდ დამოუკიდებელი სასამართლოთი, ამიტომ აუცილებელია ამ კუთხითაც შესაბამისი ღონისძიებების გატარება და რეფორმების გატარება. So now I tell you the real story of how we did in Romania to fight against high-level political corruption. First of all, in 2005, at the end of 2004, when I became the Minister of Justice, Romania had 5 so-called red flags. And if we wouldn't have fulfilled the requirements to make the red flags green flags, we wouldn't have joined. მე თქვენ ახლა მოკლედ მოგიყვებით ნამდვილად ისტორიას რუმინეთის მაგალითზე. 2004 წლის ბოლოს, როდესაც მე გავხდი რუმინეთის იუსტიციის მინისტრი, ჩვენს ქვეყანას ჰქონდა ეგრეთ წოდებული 5 წითელი ბარათი. ანუ 5 ძალიან სერიოზული გაფრთხილება მაღალ ეშელონებში კორუფციის გამონებასთან დაკავშირებით. და ჩვენ უნდა გავუკეთებინა ყველაფერი, რათა ეს 5 წითელი ბარათი გადაგვეცვალა მწვანე ბარათზე. The 5 red flags were fight against high-level political corruption, judicial reform, money laundering, fighting money laundering, fight against fraud, and protecting copyrights. ეს 5-ვე წითელი ბარათი ქვეყანა მიიღო მაღალ ეშელონების კორუფციული მოქმედებიდან გამომდინარე. ეს მოიცავდა არა მხოლოდ სასამართლო სისტემაში დარღვევებს, აგრეთვე ეს იყო ამა თუ იმ სტრუქტურების მიერ ფულის გათეთრებაში და დანაშაულება, ეს იყო ასე ვთქვათ საპატენტო და საავტორო უფლებების დაცვის კუთხით ძალიან სერიოზულ დარღვევებს და შესაბამისად ქვეყანა იყო ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე. So the most difficult is the fight against high-level political corruption. I was an independent minister. I was not a member of any party. I did not know the Prime Minister, my colleagues in the government. I have no friends in the 4 political parties which formed the coalition and the government in which I was the Minister of Justice. და სიტუაციას ახულებდა კიდე ის მომენტი, რომ მე მართალია ვიყავი იუსტიციის მინისტრი, მაგრამ ვიყავი უპარტიო, ანუ არც ერთი პარტიის წევრი და შესაბამისად პრემიერ-მინისტრი არ იყო თქოს ჩემი მეგობარი, მე არ მყავდა მეგობრები და ნაცნობები და თანამოზიარენი არც ერთ პარტიაში, არც კოალიციაში და ფაქტურად მიწევდა მარტო შევძოლებოდი აი ამ ძალიან რთულ და დიდ და ჩაყვანილ კორუფციულ სქემებს მაღალ ეშელონებში. That was very good because I had no common past with these politicians. I didn't have a coffee ever with them. No one could have said, I did this for you, now you do that for me. So I did what I wanted, against their wish. მაგრამ ამისას თქვა დადებითი მხარე ის იყო, რომ მე არაფერი არ ვაკავშირებდა ამ ადამიანებთან, ვერავინ ვერ დამტავრდა ცილს, რომ თქვა მე ვიღაცას რაღაც გავუკეთე, დავეხმარე, ანუ მე მომედი აბსოლუტურად სუფთა ხელებით
ამ თანამდებობაზე შესაბამისად აი შემიძლია ვთქვა რომ ყავის კი არ ქონდა არცერთ მათგანთან ასე ვთქვათ დალეული, ამიტომ მე ვიყავი აბსოლუტურად მართალია მარტო, მაგრამ აბსოლუტურად დამოუკიდებელი ჩემი გადაწყვეტილებების მიღებაში. First thing, I set up an anti-corruption prosecutor's office to deal with the high-level political corruption, meaning corruption, money laundering, tax evasion, fraud committed by ministers, prime ministers, members of parliament, judges, prosecutors, police officers, and custom officers if the value of the bribe is over 10,000 euros. რუმინეთის მასშტაბით აღმოჩნდა ხილებული კორუფციაში და დღეს ციხეშია და რასაც მინდა გავახსოვო ყურადღება არა მხოლოდ ვთქვათ ახლანდელი მოქმედი ხელისუფლების, არამედ წინა ხელისუფლებისაც, იმიტომ რომ ჩვენ კორუფციას ვერ ვწოდით მისი ასე ვთქვათ საფუძვლებიდან. For instance, we have to give you an example of ministers investigated while they were in the office. A few months ago, in the middle of 2015, the Minister of Finance in the office, so Minister of Finance at that time, he was taken by the anti-corruption prosecutor. He was in a barber shop, he was cutting his hair, and he was picked up by the prosecutors and the police, and he was arrested by the court for corruption. During the searches in one of his many houses, the prosecutors found a double wall, and between the two walls there were paintings, in which probably he invested the money from corruption or they were the object of corruption. კორუფციას ბრძოლის პროცესი არ შეწყვეტილა, ის დღესაც გრძელდება. აი მაგალითად, შაშენ 2015 წლის შუა პერიოდში დაკავებულიქნა ჩვენი ქვეყნის ფინანსთა მინისტრი, მოქმედი ფინანსთა მინისტრი. ის იყო საპარლამენტო ხელში დალაგთან, როდესაც პროკურატურის წარმომადგენლები თავზე დაახვნენ და ასე ვთქვათ, აიყვანეს. რატო? იმიტომ რომ მის წინააღმდეგ მიმართული გამოძიებით დადგინდა, რომ იკვლევდნენ მის მრავალ სახლებს და ერთ-ერთ სახლში აღმოჩნდა ორმაგი კედელი და შუაში, აი ამ ორმაგი კედლის შუაში მას დამალული ჰქონდა ძალიან ძვირადღირებული ნახატები, ნამუშევრები და გამოიკვეთა კვალი მისი კორუფციული გარიგებიდან აღებული თანხებს, ის როგორც ჩანს, მისი გადაცემა იყო მხატვრობა და ასე ვთქვათ, აბანდებდა, აი ყიდულობდა პირადი მოხმარების მიზნით აი ასეთ შედევრებს. This is just an example. We have many ministers and, as I said, members of parliament who are arrested while they are in office. Of course, others are former ministers or former members of parliament. So there is no difference, and also there is no difference from which party they are. For instance, another case, about 1 month ago, the mayor of Bucharest, the capital, was caught in flagrante taking 25,000 euros, which is a small amount, and he was arrested. Then other 4 mayors of departments in Bucharest are also in detention. 2 days ago, I read in the news that another mayor of a big city in Romania was arrested for bribe, and we have tens of mayors like this, arrested, convicted, or under investigation. როგორც მოგახსენეთ, ეს პროცესი გრძელდება და არა მარტო ფინანსთა მინისტრი, hanem ძალიან ბევრი მინისტრი, როგორც მოქმედი, ასევე წინა ხელისუფლებიდან დაჯერილია დღეს და მხილებულია ასე ვთქვათ კორუფციულ გარიგებებში და ხალხასით მინდა აღნიშნო, რომ ორივე ასე ვთქვათ ყველა პარტიის წარმომადგენელი საკუთრად აღმოჩნდა კორუმპირებული და აი ამ სქემებში ჩართული. ანუ
ბრძოლა გამოცხადდა აბსოლუტურად ყველა დანაშაულის წინააღმდეგ, მიუხედავად იმისა, რომელი პარტიის მმართველის ოპოზიციის თუ საერთოდ პოლიტიკაში არ მდგომის წარმომადგენელი იყო, ასე ვთქვათ, კორუმპირებული პირი. მინდა გითხრათ, რომ ერთი თვის წინ ბუქარესტის მერი ხილებული იქნა 25,000 ევროს ოდენობის გრანტის, ასე ვთქვათ, მიტაცებაში. ეს სხვა ხალხებთან შედარებით ძალიან მცირე ნახტარი, მაგრამ მაინც ეს არის, ასე ვთქვათ, საქართველოს დარბავა და დანაშაული და ის, რა თქმა უნდა, გადაყენებული თანამდებობიდან და არის, ასე ვთქვათ, მის მიმართ ხორციელდება შესაბამისი მოქმედებები. ასევე 2 დღის წინ მე მასმოდეს, რომ ერთ-ერთი დიდი ქალაქის მერიც ხილებული იქნა კორუფციაში და უნდა გავხსენოთ ჩვენ და სამწუხაროდ ათობით ასეთი, ასე ვთქვათ, მერი გვყავს ქვეყნების მასშტაბით, რომელიც ან უკვე დაპატიმრებულია, ან მათ მიმართ არის, ასე ვთქვათ, მიმდინარეობს გამოძიება და ასე ვთქვათ, ეჭვის ქვეშ არიან. We also have a special unit in this prosecutor's office to deal with the judges and prosecutors, and we have many cases. For instance, the highest conviction is a judge who received 21 years in prison for many acts of corruption. პროკურატურაში ჩვენ გვაქვს ასევე ცალკე განყოფილება, რომელიც სწავლობს სასამართლო სისტემაში, ასე ვთქვათ, დაკავების გამოვლენაში და სამწუხარო ფაქტი არის ის, რომ ჩვენ გვყავს მოსამართლე, რომელსაც მიესაჯა 21 წელი, ანუ მის მიერ არასწორი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების მიღების და არასწორი მოქმედების გამო. Now, politicians, or most of the politicians, don't like to be investigated, to have their properties confiscated, or to go to prison. No one likes that. The difference is that politicians have the power to change the law, to abolish an institution. So we had to defend very strongly this institution in the last 11 years. When I say we, it means civil society, NGOs, media, some honest politicians, and definitely the European Union, which was very, very helpful. რა თქმა უნდა, ესეთ ორი სამართალდამცველის გამოვლენის ასოთი ეს არის ხონების კონფისკაცია, თავისუფლების აღკვეთა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ პოლიტიკოსები, როგორც მოგიცემთ, გავლენიანი ადამიანები არიან, მათ აქვს ძალაუფლება შეცვალონ კანონმდებლობა და შეცვალონ ეს კანონმდებლობა, ასე ვთქვათ, მოირგონ კანონმდებლობა საკუთარი სურვილების და საკუთარი საჭიროებების განვითარებით. სწორედ ამიტომ ბოლო 11 წლის მანძილზე ჩვენ ძალიან ვცდილობდით, რომ გაგვემყარებინა ჩვენი საკანონმდებლო ბაზა, აი ასეთი ყენებისგან, რაში ძალიან დაგვეყარენ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც შექმნილი იყო სწორედ ევროკავშირის, ასე ვთქვათ, ფონდების დახმარებით და ამაში კიდევ ძალიან დაგვეყარა თვითონ ევროკავშირი, რათა კაცრად გაეკონტროლებინა საკანონმდებლო ბაზაში ნებისმიერი შეტანილი ცვლილება. But the politicians were not successful and the institution is there and is working, as I said even 2 days ago. I don't know what happened today, because we have breaking news in this respect every day. Also I have to say that the trust of the population in this anti-corruption prosecutor office is 70%. It's the next after the church. და მე სიხარულით მინდა, სიამაყით მინდა გავუწყოთ, რომ ჩვენთან ბრძოლაში პოლიტიკოსები დამარცხდნენ, რადგან ეს პროცესი კვლავაც გრძელდება, როგორც მოგახსენეთ, 2 დღის წინ მოხდა კიდე ეს თქვა ხმამაღალი ფაქტი ერთ-ერთი ქალაქის მერის დაკავების და ჩვენს ქვეყანაში ახალი ამბები სწორედ აი ესეთი ფაქტების გამოვლენი იწყება და მინდა გითხრათ, რომ ბოდიშმაცი მინდა გითხრათ რასაც ლაპარაკობს იმასთან და მინდა გითხრათ, რომ პროკურატურის მიმართ მოსახლეობის ნდობა 70%-ია და ჩვენ ნდობის მხრივ მეორენი ვართ ეკლესიის შემდეგ.
So, you shouldn't be uncomfortable. It's, I'm talking about Romania. I wouldn't feel, it wouldn't be fair to say that we don't have maps investigating and the rest. We have. And there are everywhere. Now, I recommend to set up such an institution specialized in anti-corruption and one specialized in organized crime, drug trafficking, human being trafficking, weapon trafficking, and terrorism. With these specialized institutions, you have prosecutors and judges who are trained, and also you have this let's say interception equipment, like small buttons which film and register everything we speak now. No, I don't have them, but it's a public meeting. All this equipment was given to us by the US, by the member states of the European Union and by the United States, because they are interested in the fight against corruption, fraud, money laundering. And we needed to be at the same level with them in order to cooperate with them. There are very many important cases which are cross-border cases. პროკურატურაში თუ სხვა შესაბამის ორგანოებში დაარსოთ ასეთი ინსტიტუტები, რომელიც შეეცვლება უმრავლესობის და იარაღით ვაჭრობას, ნარკოტიკების ვაჭრობას, ადამიანის ტრაფიკინგს, ფულის გატეხებას, ანუ იმ სფეროებს, სადაც ძალიან დიდი ფული ტრიალებს, სადაც ძალიან დიდია ცვლილება, ასე ვთქვათ, კორუფციის ეს რაღაცა ვერ გაფორციელდება, დაბალ ешელონებში, ამაში აუცილებლად უნდა იყვნენ ჩართული, ასე ვთქვათ, მაღალი ешელონები, რომ ესეთ რაღაცა მოხდეს ქვეყანაში. შესაბამისად, ასეთ გამოწვევებთან ბრძოლაში ჩვენ ძალიან დაგუხმარეთ ევროპული და განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატები, მათ ჩვენს, ასე ვთქვათ, პროკურატურის თანამშრომლებს მიაწოდეს შესაბამისი ტექნიკა, აღჭურვილობა, ჩაუტარეს შესაბამისი ტრეინინგები. ტექნიკა და აღჭურვილობაში მე ვამბობ თქვენთვის ალბათ ყველას ცნობილი ამბეთ პატარა მისამნეები, რომელიც შეუძლია ჩაწეროს ვთქვათ, ფილმი, ანუ საუბარი ისე ვთქვათ, ვიდეოზე ასახოს თუ რა ხდება, რათა ფაქტი იქნეს დაფიქსირებული სამართალ დარღვევის, მსგავსი რაღაცეები, აი ეს გამოვიარეთ ჩვენ რუმინეთმა და დღესაც ვაგრძელებთ ამ რეჟიმში ცხოვრებას და მუშაობას. What I want to So we had a very successful anti-corruption fight, and we have it. The head, now there is a new head of this anti-corruption office doing the same work, the same good work, and all the countries, post-communist countries, but not only, other countries in the EU, want very much to have a similar institution. The head of this anti-corruption directorate and myself are called to give interviews to explain how we did in everywhere around, in the Czech Republic, in Slovenia, in Slovakia, in Poland, in Italy, in Bulgaria, in a lot of countries. Population wants to have such institutions, politicians don't. ჩვენ ძალიან წარმოდებით ჩავატარეთ კორუფციას ბრძოლის რეფორმა, პროკურატურაში შექმნა სპეციალური ანტიკორუფციული საბჭო ძალიან წარმოდებით იმუშავა, ეხლა ამ საბჭოს ყავს სხვა ახალი ხელმძღვანელი, რომელიც ასეთივე შემართებით და ასეთივე, ასე ვთქვათ, სიმართლით
იბრძვის და აგრძელებს კორუფციას აბსოლუტის გზას და მინდა გითხრათ, რომ ძალიან მრავალი ქვეყანა აქტიურობდა რუმინეთის მაგალითი. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვამბობთ, რომ იდეალურად არის ყველაფერი სიტუაცია, მაგრამ იმდენად თვალნათელია ჩვენი ბრძოლის შედეგები, რომ ევროკავშირის მრავალ ქვეყანამ განსაკუთრებით პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებმა გამოთქვეს სურვილი და მზაობა ჩვენთან ითამაშონ და ჩვენი მაგალითი გადაიღონ. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შევატარეთ კვლევები ევროპის მასშტაბით იტალიაში, პორტუგალიაში, სლოვაკეთში, ჩეხეთში, ბულგარეთში და სხვა ქვეყნებში, რაღაც გამოავლინა, რომ მოსახლეობა მთლიანად უჭერს მხარს ასეთი ანტიკორუფციული საბჭოს და კორუფციას აბრძოლას, რომ არსებობდეს ინსტიტუტი, რომელიც შეებრძოლება კორუფციას, მაშინ როდესაც პოლიტიკოსები თითქმის ამ ყველა ქვეყანაში სასტიკი წინააღმდეგი გამოდიან ასეთი ინსტიტუტის არსებობას. I think the case which was very much in the foreign media, including in France, in Germany, in Italy, in UK, was the case in which the heads of the football clubs were convicted to many years in prison for tax evasion, and the same very famous football players were convicted when you do this transfer of football players and you don't pay the taxes on the money. All these countries said, we also want this, we also have corruption in this football league. How did you do it? და ჩვენ ძალიან ხშირად ვხედავთ უცხოურ მედიაში, განსაკუთრებით საფრანგეთის, გერმანიის, ინგლისის, იტალიის მედიაში ესე განცხადებებს, რომ როდესაც ჩვენ დავეჭირეთ ჩვენი ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელი და მას დაუხიჩა დანაშაული გადასახადებს თავის არიდებაში, ეს უპირველეს ყოვლისა, როდესაც ხდება ერთი ფეხბურთელის ერთი გუნდიდან მეორე გუნდში ტრანსფერი და ხდება ფეხბურთელის ასე ვთქვათ, დიდი თანხის გადახდა და თანხის გადასახადის ასე ვთქვათ, დაბეგვრის გადახდა არ ხდება და ხდება ამის თავის არიდება და კორუფციული სქემა მოქმედებს. სწორედ ევროპის ძლიერ ქვეყნებმა, როგორც არის საფრანგეთი, გერმანია, იტალია, ინგლისი, თქვეს, რომ მსგავსი იგივე პრობლემები აქვთ მათ თავიანთ ქვეყანაში, თუნდაც ფეხბურთის სფეროშიც და როგორ გააკეთეთ ეს, თქვენ როგორ შეძლებთ, ანუ დაინტერესდნენ ჩვენი მაგალითით. Okay, I will close by saying that it's possible, and it's possible even with one person, and always change, a big change starts from one person, then some others come around. Think of Martin Luther King, who said, I have a dream. Think of one person who invented electricity. Think of Einstein. Think of all these people, individuals who make changes. These are called agents of change. და დასასრულს მინდა უბრალოდ გითხრათ, რომ როგორც ხედავთ, რუმინეთის მაგალითზე ცვლილებები შესაძლებელია და ეს შესაძლებელია განახორციელოს თუნდაც ერთმა ადამიანმა, თუ კი მას ექნება ამის მტკიცე სურვილი და ნება და ეყოფა ნების ყოფა და როდესაც ის მტკიცე ნაბიჯებით დაიწყებს ამ ბრძოლას, აუცილებლად გამოჩნდებიან მისი მიმდევრები, რომლებიც მას გორჩი დაუდგებიან და დაეხმარებიან. გაიხსენეთ თუნდაც მარტინ ლუთერ კინგის უცნობილესი განათქვა, მე მაქვს ოცნება და აი უკვე გაგრძელებული იყო, რომ ამ ოცნებას უნდა ასე ვთქვათ ასრულება და რეალურ ცხოვრებაში გატარება. გაიხსენეთ თუნდაც აინშტაინი, გაიხსენეთ თუნდაც ადამიანი, რომელმაც გამოიგონა ელექტროენერგია. ესენი იყვნენ თავდაპირველად მხოლოდ მარტონი, ცალკე ინდივიდები და დღეს მთელი მსოფლიო განვითარება, ასე ვთქვათ, ემყარება მათ იდეებს და მათ შორის. შესაბამისად, თუ კი არის სურვილი, შეიძლება საქმეს დაწყება ერთი კაციდანაც. So in our case, in the Romanian case, I wanted to do it, and because I really wanted, I succeeded. That's a secret. To have someone in the government, to have someone with power, you need to have
power wants to do it, and then everything happens. If I wanted to do it, I selected the best prosecutor, and then he selected again the best prosecutors, and the work started. So it's so simple. And I recommend this solution with an independent Minister of Justice for the beginning of any reform. და რუმინეთის და პირადად ჩემს მაგალითზე ვიტყვი იმას, რომ მე სულდა ძალიან დიდი სურვილი მქონდა ეს განახორციელებინა და მე ეს შემძელი სწორედ აი ამ დიდი და შეუპოვარი სურვილის გამო. ჩემი წარმატების საიდუმლოება სწორედ ჩემს ნებაში არის და მე როცა გავხდი თავრობის წევრი, ჩემი სურვილი იყო შემეცვალა ჩემი ქვეყანა, სწორედ ამიტომ პირადად მე შევარჩიე და გასაუბრებაზე ვიყავი და ავირჩიე ის გენერალური პროკურორი, ანუ სწორად შევარჩიე ის ადამიანი, შემდეგ გენერალურმა პროკურორმა ასევე რა თქმა უნდა თავისი ნებარო იყო და მისი ხისტი ხასიათი შეარჩია მისი გუნდი და აი უკვე პროცესი დაიწყო და განვითარდა და დღეს ჩვენ უკვე ესეთი თვალმათელი დადებითი შედეგები გვაქვს. And that person also have to take risk. We all have to take risk when we do big things. We cannot do big things without taking risk. რა თქმა უნდა, როგორც მე ასევე ის ადამიანი თემი პროკურორიც დიდი რისკის ფასად ვაკეთებდით ამას, იმიტომ რომ ნებისმიერ სფეროში შეუძლებელია რაღაც დიდ შეეჭიდო და რისკის ქვეშ არ აღმოჩნდე, მაგრამ ჩვენ აი ამ რისკის საშუალებით გადავლახეთ, მივიპოვეთ საკუთარ თავში ძალები და შევძელით გავახორციელებინა ის, რაც მინდოდა. And the risk I took was very little to me. The risk was to be fired. So what? And this happened after the extension because my colleagues said enough in anti-corruption. But my objective was realized. We had this institution there, and we have many other things in place to fight successfully corruption. So it's worth to take the risk. და რა შეიძლება რისკს პირადად მე მაგალითად რა რისკის ქვეშ შეიძლება აღმოჩენილიყო ის რომ მოვხსნიდე მინისტრობის თანამდებობიდან, მაგრამ სწორედ ამ ეს პერიოდის დაემთხვა, როდესაც რუმინეთი გახდა ევროკავშირის წევრი და შესაბამისად ჩვენ აუცილებლად უნდა გადავსულიყავით სხვა რელისებზე, მართალია თქვათ, თუნდაც მოხვდეთ მთავრობის წევრებს, რაც უნდა ემტკიცოთ, რომ ისინი არ არიან ჩართულები ამ კორუფციულ სქემებში, ეს სქემა ქვეყანაში არსებობდა და აუცილებელი იყო ამ სქემის აღმოფხვრა და საერთოდ ასე ვთქვათ განადგურება. And the last thing, Mark Twain said that there are two categories of people in this world. The first category are the people who adapt themselves very quickly to the surrounding world. და ბოლოს გავუხსენებ მარკ ტვეინის სიტყვას, რომელიც ამბობს, რომ ზოგადად სოფიოში ორი კატეგორიის ადამიანები არსებობენ. პირველი კატეგორია ძალიან მარტივად ახდენს თავის ადაპტაციას გარემოში და სოციუმში. And these are most of the people. The second category is sort of people who want to adapt the world after them. და ასეთი ადამიანები, რომლებიც ძალიან მარტივად ადაპტირებიან საზოგადოებაში ძალიან ბევრია, პრინციპში უმრავლესობა ესეთია და მეორე კატეგორია არის ადამიანები, რომლებიც ძალიან მცირე რაოდენობაში შეადგენს, რომელთაც სურთ, რათა საზოგადოება მათი უპირობები ადაპტირება მოახდინონ საკუთარი პიროვნების მსგავსად, ანუ დაიმსგავსონ ისინი საკუთარ თავს. Who do you think bring the progress? Second. Only people from the second category bring the progress in the world, in a country, in a community, at any level. Thank you. იმდენად მოცულობით და საინტერესო გამოსვლა იყო პირველ რიგში გამართა მონიკას და ბატონ
ჩიპრიანს მინდა მადლობა მომუხადო. სხვათა შორის ეს აუდიტორია, რომელიც იყო შეგრებილი ადგილობრივ თვითმმართველობაში იმყოფებით და ძალიან კარგი იყო მეორე ნაწილში და კარგი იქნება თუ მომავალში ეს იქნება უფრო ცლად, როცა კორუფციაზე გქონდა საუბარი და შეგვება ულოცავ მომინეს ესეთი შედეგები რო აქვს და ულოცავ ალბათ ყოფილ მინისტრს, რომელმაც მიაღწია ამ შედეგებს, რაც ჩემთვის უცხო არ არის, იმიტომ რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ზუსტად კორუფციასთან ბრძოლის განხორციელებაში მეცნიერთა აქტიური მონაწილეობა წლების განმავლობაში ძალიან ბევრი პირის მიმართ მიგვიღია გადაწყვეტილება მოსამართლეების, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილეების მიმართაც, მინისტრების მიმართაც, ასე რომ ეს პროცესი, რომელიც საომრობოდ ინტეგრაციას შეუწყობს ხელს საქართველოს ევროპასთან, საქართველოში დაწყებულია ეს პროცესი. თავადია პროცესი მიმდინარეობდეს. კორუფციასთან ბრძოლა მნიშვნელოვანია ეს ფაქტია და მე ვამბობ, რომ იმდენად საინტერესო იყო მეორე ნაწილში გამოსვლა, რაც შეიძლება ამ აუდიტორიისთვის უფრო ნაკლებად პროფესიულ დონეზე მისაღებრი იყოს, მაგრამ აი იუსტიციის მუშაკებთან, პროკურატურის მუშაკებთან, იგივე სპეციალური სამსახურები, რომლებიც ემსახურებიან ზუსტად ამ საქმეს, რათა აღკვეთონ კორუფციული ფაქტები, რა დონეზეც უნდა იყოს ის სახელმწიფოში, აი მათთან საუბარი ძალიან საინტერესო იქნებოდა. ეხლა მე ძალიან ბევრი შეკითხვა მქონდა ამასთან დაკავშირებით, ძალიან ბევრი ჩემი მოსაზრება მქონდა, მაგრამ ამის დროც უკვე აღარ მექნება, მაგრამ ძალიან საინტერესო არის თვითონ ევროპის პოლიტიკა, აი ჩვენ საუბრობთ სესხებთან, საუბრობთ გრანტებთან დაკავშირებით, სატენდერო პირობებთან დაკავშირებით, გამჭვირვალეობასთან დაკავშირებით. ანალოგიური პროცესები საქართველოში არის, მაგრამ ზუსტად იგივე საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის დროს ჩვენ უკვე დანერგილი გვაქვს ეს პრაქტიკა გამჭვირვალეობისა და თქვათ ნაკლებად კორუფციული რისკების მომცველი სქემების შემუშავების, რომელიც ეხება საერთაშორისო ტენდერებს. და ალბათ როგორც საქართველოში, ასევე ევროპის სხვადასხვა სახელმწიფოში, იმიტომ რომ ძალიან ბევრს კითხულობ ამ პროცედურების განხორციელებასთან დაკავშირებით, მე გულისხმობ სახელმწიფო შესყიდვების, ამ თანხების, ეს იქნება ევროპიდან მიღებული თანხები თუ სახელმწიფოსგან კონკრეტულად მიღებული თანხები, მათი განკარგვის ნაწილში ჩასტარებელი პროცედურები, მე ტენდერებს გულისხმობ. ძალიან რთულია. და ზოგიერთ შემთხვევაში დასკვნამდე ვიმდივართ, რომ ის ართულებს რეალურ პროცედურებსაც, რომელიც არის თქვათ განსახორციელებელი სწრაფად. ამ კუთხით ნამდვილად მიმაჩნია, რომ საქართველოს აქვს სამუშაო და უნდა დაახერხოს თავის განმავლობა. რა შედეგები და რა სიკეთეების მომტანია ევროპასთან ინტეგრაცია, ჩვენ ამაზეც ვშევდით და სწორედ დღევანდელი შეკრების მიზანიც ერთ-ერთი არის ეს, რომ საზოგადოების ფართო ნაწილმა გაიგოს თუ რა სიკეთეების მომტანია თქვათ ევროპასთან ინტეგრაცია, იგივე საუბრობდით სხვადასხვა დარგების განვითარებაზე, ინვესტირებაზე, მოდი ესე ვთქვათ, დახმარებაზე ევროპის მხრიდან, როგორც არის სოფლის მეურნეობა, როგორც არის პატენტირება, ვთქვათ და ინტელექტუალური საკუთრების დაცვა, რაც შემდგომში ხელშეგვიწყობს ჩვენ არა მხოლოდ პროდუქტთან დაკავშირებით, რაც მთლიანად შეეხება ინტელექტუალურ საკუთრებას, ეს სოფლის მეურნეობის პროდუქტი იქნება თუ სხვა, მოდი ასე ვთქვათ, ინტელექტუალური პროდუქტი ის გავიტანოთ ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ და მოხდეს მისი დაცულობა როგორც ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, ასევე ჩვენთან. ჩვენ ამას ჯერ კიდევ 1993 წლიდან, როცა მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრები გავხდით, ეს ვალდებულება მაშინაც წარმოგვეშვა სამართლებრივ ნაწილში. ეხლა ევროპასთან ინტეგრაცია ჩვენ მეტსაშუალებას მოგცემს, ალბათ, რომ ეს ჩვენი პოზიციები, თქვათ, ჩვენი ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი ინტერესები, თქვათ, დავიცვათ ევროპაში და ინტეგრაციაში ჩვენ ხელი შეგვეწყობა.
ეს შეკითხვები არ იყო, ეს უბრალოდ იყო მცირე რეპლიკა დღევანდელ ჩვენ შეხვედრასთან დაკავშირებით. მე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადავუხადო. და შეკითხვა მაქვს ერთი ის პროფესიონალური ინტერესი მაქვს. პროკურორი, რომელიც დაინიშნა კალბატონი მონიკას იუსტიციის მინისტრობის დროს, რამდენი ხნის განმავლობაში იყო პროკურორად? და კიდე ერთი შეკითხვა, ძალიან კარგი როცა მსჯელობდა ადამიანური რესურსის შერჩევას და ფსიქოლოგიაზე მსჯელობდით თქვათ, მაგრამ ხო არ თუ ის კიდე აი მეორე ნაწილში შეკითხვის ვამბობ, რომ როდესაც იუსტიციის მინისტრმა რუმინეთის კანონმდებლობას ნამდვილად არ ვიცნობ, მიუხედავად იმისა, რომ ერთი სამართლებრივი ოჯახის წევრები ვართ. იუსტიციის მინისტრი წარადგინეს თქვათ, მაგრამ როდესაც იუსტიციის მინისტრს აქვს საშუალება დანიშნოს პროკურორი თქვათ, მხოლოდ საჯარო შერჩევით და ფსიქოლოგიური ტესტირებით პირადი ნდობის ფაქტორი არ უნდა იყოს თვით რეფორმის გამტარებლისა და უშუალოდ შემსრულებლის შორის. და ბოლოს კიდევ ერთხელ მინდა დავეთანხმო, რომ სახელმწიფოს ნება პირველ რესპუბლიკასთან უნდა იყოს განუხრელი, მყარი კორუფციასთან ბრძოლის მიმართ. ანუ ეს უნდა იყოს ერთიანი მყარი სისტემა, შენ შეიძლება იყო დარწმუნებული საკუთარ თავში, მაგრამ მთლიანად ვერ იყო დარწმუნებული სხვაში. ამიტომ სახელმწიფო მანქანა უნდა მუშაობდეს, ვეთანხმები მაშინ სრულად 100%, რომელიც იქნება მართული კორუფციასთან ბრძოლაზე, რომელ დონეზეც არ უნდა იყოს ის. მადლობა. ამდენი მერი თუ დაიჭიროს რუმინეთში არამომჩევლების საქმეა და ამერიკის საქმე. არამომჩევლები ვერ ამასწრებენ კარგად და ამ მერები ეს ხშირია. Thank you for your four questions and one statement. I will start with the last one. We have a high number of officials investigated, convicted, and imprisoned for corruption. But this only means that we investigate corruption. Corruption exists at the same level, high level, in all the post-communist countries. The fact that it's not investigated and people don't see cases of politicians or judges or mayors or police officers or deputies in prison,
is because they are not investigated. It's not because corruption doesn't exist. მადლობა თქვენი ეს ვთქვათ 4 შეკითხვისთვის, როას ყურადღებით მენდით და მინდა თქვა დაიწყო ბოლოდან რაც შეეხება კორუფციასთან, ასე ვთქვათ, ბრძოლას სახელმწიფო დონეზე. მინდა გითხრათ, რომ ეს ფენომენი არსებობს, პრობლემა არ მხოლოდ რუმინეთისთვის, არამედ ყველა განსაკუთრებით პოსტსაბჭოთა ქვეყნებისათვის და მინდა გითხრათ, რომ იქ თუ კი არ არის გამოვლინებული მსგავსი ფაქტების იმას კი არ ნიშნავს, რომ კორუფცია არ არსებობს, უბრალოდ არ არის მასთან შესაბამისი ბრძოლა გამოცხადებული. I'll give you an example after the EU accession of Slovenia. In Slovenia, 3 times all parties in power in opposition wanted to dismantle, to abolish the anti-corruption agency. They couldn't do it because people took the streets against this measure. So what I want to say is that politicians act against anti-corruption. ეს მაგალითს მოვუყავთ, მაგალითად სლოვაკეთში, როდესაც ქვეყანა გახდა ევროკავშირის სლოვენია, სლოვენიაში, როდესაც ქვეყანა გახდა ევროკავშირის წევრი, პოლიტიკოსებმა მოირინდომეს ანტიკორუფციული საბჭოს გაუქმება და ამან გამოიწვია დიდი აღშფოთება მოსახლეობის, მოსახლეობა გამოვიდა ქუჩაში და მოითხოვა საკუთარი უფლებების დაცვა, რამაც შეინარჩუნեն ასეთი საბჭო. ასე რომ პოლიტიკოსები ყოველთვის ეწინააღმდეგებიან კორუფციასთან ბრძოლას, მაგრამ ეს მოსახლეობაზე უნდა იყოს დამოკიდებული, რამდენად მათ სურვილი დაიცვათ თავიანთი უფლებები. In the Czech Republic, if you take a trip, you go for holiday, the travel agency offers you the tour of corruption in Prague. რაც შეეხება ჩეხეთის რესპუბლიკას, თუ თქვენ ტურისტად ჩახვალთ ჩეხეთში, ტურისტული სააგენტო შემოგთავაზებთ ტურს, ასე ვთქვათ, კორუფციასა ბრძოლის, ასე ვთქვათ, გზები, როგორ გამო ჩეხეთმა ეს მთელი ინდუსტრია ტურისტული შემუშავება. All the media writes, all the people know that there is corruption, but there are no cases because they are not investigated. თქვენ თვალწინ დაინახავთ, რომ არ ინარსაუბროს კორუფციაზე, თუმცა ეს ხდება თქვენ პოლიტიკის ნაბიჯზე, რატომ? იმიტომ რომ არ ხდება მისი გაშუქება, არ ხდება მისი, ასე ვთქვათ, გამოძიება, არ ხდება ფაქტების დადასტურება და შემოსავლად კორუფცია ყვავს. Now I will answer your questions, and it's related to political review. I said that it's needed one Minister of Justice to be independent, not to be related to parties. You said that it's good to be all, the political will to be shared by all the ministers in the cabinet. From my experience in many countries, it's never possible. Wherever is power and money, you can't have everyone clean, and I don't believe that there are governments formed of angels in any country. So that's why I say, at least when you start this reform, to have the Minister of Justice independent. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რამდენად ვენდობოდი, ანუ როგორ იყო დობის ფაქტორი ჩვენს მიერ შერჩეული პროკურორის მიმართ, ხო? ანუ დობის ფაქტორზე არ ვაგობდი. შერჩევის პროცესი განსაკუთრებასა და დაასრულებსო და მე თქვენს რეპლიკას კიდევ უპასუხებ რა. ანუ ამბობს, რომ თავარი ის კი არ არის მეცნობდი ამ ადამიანის მანამდე და ფაქტობდეს მის მიმართ დობა გამოხატული, არამედ თავარი არის ეს ადამიანი, ანუ პროკურორად ვიცი ნიშნება იყოს აბსოლუტურად დამოუკიდებელი.
იმიტომ რომ მე ჯერავს რომ აქვს რუმინეთში არც ნებისმიერ სხვა სახელმწიფოში ამ დედამიწაზე მთავრობის წევრები არ არიან ანგელოზები. შესაბამისად, პროკურორი უნდა იყოს დამოუკიდებელი, რათა მას კონდეს საშუალება მთავრობის ნებისმიერი წევრის მიმართ შეეძლოს გამოძიების ჩატარება, რათა მისი, ესე ვთქვათ, ყურადღების ცენტრიდან არ გაიპაროს არც ერთი დეტალი, რაც ვთქვათ, იქნება დაკავშირებული კორუფციას. Now about the question of who appoints and who appoints the chief prosecutor, the general prosecutor, and your question if that person should not be a familiar one with a minister, a person to rely upon. როგორც მოგახსენეთ, პროკურორს ნიშნავს იუსტიციის მინისტრი და აქ ჩემი მხრიდან იყო ვთქვათ მთავარი კრიტერიუმი, რომ ეს ადამიანი ყოფილიყო დამოუკიდებელი. სხვა დანარჩენი იყო უკვე ესე ვთქვათ I don't think he should be a person familiar with the minister, because familiar could mean friends, and I wouldn't like in my country or in any country to have a general prosecutor who is a friend with the Minister of Justice. It's better to have a selection procedure and to select the best person, the most professional, the most independent, and the most strong person. და შესაბამისად თუ ვისაუბრებთ რომ რამდენად ეს ნაცნობი უნდა იყოს რამდენად უნდა იცოდეს იუსტიციის მინისტრი მომავალ გენერალურ პროკურორს ამაში ვერ დაგეცახოთ, იმიტომ რომ მე ნაცნობობას როგორც თქვენს ქვეყანაში ასევე ჩემს ქვეყანაში რუმინეთში და სხვა ქვეყანაშიც ეს შეიძლება ასოცირდებოდეს მეგობრობასთანაც, ანუ რაღაც კავშირებთან ადამიანებთან და ეს უკვე ზუდავს იმ ადამიანის დამოუკიდებლობას. პირიქით, რაც უფრო უცნობია, მით უფრო დამოუკიდებელია ეს ადამიანი და ამდენად ჩემი მთავარი აქცენტი არის, რომ პროკურორის კანდიდატი უნდა იყოს აბსოლუტურად დამოუკიდებელი ყველა სხვა დანარჩენი ანუ მთავრობის წევრებთან რაიმე ურთიერთობისგან ან სხვა რაღაც. And the procedure in Romania is the following. The Minister of Justice makes a selection and proposes a candidate for General Prosecutor or Chief Prosecutor of Anti-Corruption for these leading positions. Then the proposal goes to the Judicial Council, where the person is interviewed and all the television stations are there. And the interview is live, and all the country can see the person, how she answers the questions, and how she is. Then the Judicial Council gives an opinion, which is not mandatory, yes or no, they vote, and then it goes to the President of the country, who appoints or not. If the President doesn't appoint the candidate proposed by the Minister of Justice, he has to give public reasons why not. რაც შეეხება რუმინეთში ვთქვათ პროკურორის შერჩევის წესს. იუსტიციის მინისტრი გამოაცხადებს ასე ვთქვათ ვაკანსიას, ხდება შერჩევა კანდიდატების, შემდეგ უკვე რამოდენიმე კანდიდატს აი ამ ასე ვთქვათ შერჩევის პერიოდში შერჩეულ რამოდენიმე კანდიდატს იუსტიციის მინისტრი წარუდგენს სასამართლოს საბჭოს და საბჭო ატარებს ამ კანდიდატებთან ინტერვიუს, რომელიც არის საჯარო გადაიცემა ტელევიზიით, ანუ ღია პირდაპირ ეთერში უსვამენ კანდიდატებს შეკითხვებს ამა თუ იმ საკითხებზე და პირდაპირ ეთერში მთელი ქვეყანა ისმენს ამ კანდიდატების პასუხს ამა თუ იმ საკითხზე. ამის შემდეგ საბჭო იღებს გადაწყვეტილებას და ეს გადაწყვეტილება არის უფრო სარეკომენდაციო ხასიათის და არ არის სავალდებულო და საბჭოს გადაწყვეტილება
გადაწყვეტილებას წარადგინება უკვე ქვეყნის პრეზიდენტს და ქვეყნის პრეზიდენტი ანღებულობს ამ გადაწყვეტილებას და ნიშნავს ამ ადამიანს გენერალურ პროკურორად, ასევე არის კორუფციული საბჭოს თავმჯდომარეს და ასე შემდეგ. ან უარსაბობს ამ კანდიდატის ასე ვთქვათ დანიშვნაზე, მაგრამ უარის თქმის შემთხვევაში მან თავისი მოსაზრება უნდა დაასაბუთოს ასევე საჯარო გამოსვლით. This means personal responsibility. The minister proposes and the president appoints. You have two names, two people, two faces. If things go wrong, and there is no case, for instance, or very few cases, you know who is guilty. If things go well, you know who did a good job. და აი ამ პროცესში, ამ შერჩევის პროცესში პასუხისმგებლობა ეკისრება ორ ადამიანს. ეს არის საჯაროათა ნათელია, ეს არის იუსტიციის მინისტრი და ეს არის პრეზიდენტი. ანუ მხოლოდ ორი სახელი ფიგურირებს. თუ ყველაფერი კარგად წავიდა თქვენ იცით, ესე იგი ვისი დამსახურება არის, ანუ ვისი სხარტიგონებით შერჩეული ეს კანდიდატი, თუ ყველაფერი ცუდად წავიდა თქვენ იცით ვინ დაუშვათ თავში ფატალური შეცდომა. Collective responsibility means zero responsibility. This is why I am not of the opinion to have the Judicial Council making appointments or the Parliament making appointments. And definitely we don't want the politicians to appoint a general prosecutor. Because the general prosecutor is supposed to organize the prosecutor's office to investigate also politicians. სწორედ ეს არის პირადი პასუხისმგებლობის, ასე ვთქვათ, დადებითი მხარე, როდესაც პირად პასუხისმგებლობას ინაწილებს იუსტიციის მინისტრი და პრეზიდენტი, რადგან მე პირადად ვთვლი, როდესაც არის კოლექტიური პასუხისმგებლობა, იქ პასუხისმგებლობის ხარისხი 0 ზღვარზეა. სწორედ ამიტომ პირადად მე ძალიან წინააღმდეგი ვიყავი და ვარ, რომ ასეთი გადაწყვეტილება მიიღოს პარლამენტმა, ანუ გენერალური პროკურორი და ანტიკორუფციული საბჭოს თავმჯდომარე დანიშნოს პარლამენტმა, ან თუნდაც სასამართლო საბჭომ, რადგანაც იქ არის კოლექტიური პასუხისმგებლობა და შესაბამისად ჩვენ ვღებულობთ უპასუხისმგებლობას. You ask how many years? President is pushing for many parties. Sure, that's what I'm saying. That's responsibility. It's responsibility. People would know who is the bad guy. If the president appoints a person who is his friend or who does nothing to reduce criminality and to really fight corruption, then he will pay a political cost, at least. He will not be elected if people are held him accountable. სწორედ ამაშია პირადი პასუხისმგებლობის, ასე ვთქვათ, დადებითი მხარე, რომ თუკი პრეზიდენტი ღებულობს გადაწყვეტილებას თავისი პარტიის ან თავისი პირადი ინტერესებიდან გამომდინარე და შეერჩევს იმ კანდიდატს, რომელიც მისი ნაცნობი ან მეგობარი ან სიკეთის მოუტანს მის პარტიას, ეს იმას ნიშნავს, რომ ის გამორჩევების თვალში ძალიან, ასე ვთქვათ, მისი პოლიტიკური კრედიტი და ქულები ძალიან დაიკლებს, იმიტომ რომ თუკი ეს ადამიანი აღარ იბრძოლებს იმ საქმისთვის, რისთვისაც იქნა დანიშნული და არჩეული, ეს იმას ნიშნავს, რომ მომავალ არჩევნებზე ამ ასეთ პრეზიდენტს არ უნდა ჰქონდეს არჩევის იმედი. Your first question was how many years was the first chief prosecutor in office? I think he was between 7 and 8 years in office. He had 2 mandates, and then it came a lady prosecutor, Mrs. Kövesi, and she is now beginning her 2nd mandate. Her nomination is with the president these days, and I'm sure that she will be reappointed. She's very famous.
is in the BBC World News all the time. US newspapers all over. In the European Commission, she is invited to talk about how we did things, and in other countries as well. Now everyone wants to have this institution. So, my dear Mayor, the first chief prosecutor was in office between 7 and 8 years, and now we have a lady, very young, like me. And the first thing you said that you'd be happy to invite me to give advice or to talk to your anti-corruption prosecutors or those who work on anti-corruption or the Ministry of Justice. And I want to say that I'd be very happy to come and give this advice and share this experience. After my experience in the Romanian government, I was hired by the British government to give advice to the Prime Minister of Macedonia on anti-corruption. Numero me conspiró se paso πάνω პირველი იუსტიციის გენერალური პროკურორი რომელიც ხოჩას დროს დაინიშნა ის ვთქვათ მუშაობდა 7-8 წლის განმავლობაში ანუ ორი მანდატი იმუშავა და ეხლა ეს შეცვალა მანდილოსმა ქალბატონმა კევეშმა რომელსაც უკვე ერთი ვთქვათ მანდატი დაასრულა მისი მუშაობის და ეხლა წარდგენილია რომ მეორე მანდატიც გააგრძელოს წარმატებით მუშაობა რადგან ის ერთ-ერთი წარმატებული გენერალური პროკურორია ევროპის მასშტაბით ძალიან ხშირად არის BBC-ზე ძალიან ხშირად არის მასთან ინტერვიუები ამერიკის სხვა წამყვან მედია საშუალებებში ხოლო რაც შემეხება მე მას შემდეგ რაც მე დავასრულე ჩემი ეს ვთქვათ მოღვაწეობა როგორც იუსტიციის მინისტრმა მიწვეული ვიყავი დიდი ბრიტანეთის მთავრობის მიერ რათა დავხმარებოდი მაკედონიის პრემიერ-მინისტრს შეექმნა ანტიკორუფციული გუნდი და ქვეყანაში დაეძლია კორუფცია. შესაბამისად მე ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იქნება და მოხარული ვიქნები თუკი საქართველოს ან თუნდაც ბათუმს ანუ აჭარის რეგიონს დაინტერესდება ჩემი გამოცდილებით და მოინდომებენ რომ მე მათ გავუსიარო ჩემი ცოდნა შევხვდე პროკურორებს დაგეხმაროთ თქვათ ანტიკორუფციული საბჭოს თავმჯდომარის შერჩევაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ჩამოგზავნა ბათუმში. გაგვიზიარა თავისი გამოცდილება, მაგრამ კითხვა მაქვს, რადგან იუსტიციის მინისტრთან წევდა, ჩვენთან ბევრი შიშები იყო ევროკავშირთან დაკავშირებით, თან გაწევრიანებასთან დაკავშირებით. და ამას არ ვიცი, კარგი პროპაგანდაც იყო. ხო, რო შეიცვლებოდა ჩვენი იდენტობა, ეროვნულობა და ასე შემდეგ. მაგრამ მე კიდევ ერთი ფაქტი იყო, რაზეც აკეთებდა დაპირებას ქართველი ძალები, რომ ვიზა ლიბერალიზაციის მიღების შემდეგ საქართველოს ნახევარი გადავა ევროპაში და უკან აღარ დაბრუნდება. ანუ მოხდება დიდი მიგრაცია მსახიობის, იმიტომ უკეთესი ცხოვრების სურვილით დაუნენ იქეთ საცხოვრებლად. მე მაინტერესებს რუმინეთის გამოცდილება, როდესაც ესეთ ვიზა ლიბერალიზაციას მიიღეს, რამდენმა მოქალაქემ გავიდა ევროპაში და აღარ დაბრუნდა, რომ სტატისტიკური მონაცემები არსებობს. The first question on identity and traditions. This is only propaganda. It's part of the Russian propaganda, anti-Europe and anti-US. In European Union, we value each tradition of each country. This makes us richer. We don't want to be equal and lose our identity and traditions. That was in communism. We were all treated as equal. No, we are not equal. We have different traditions to keep our traditions. And for instance, we have members of the European Parliament coming from time to time to the Parliament in their national costumes. From Bavaria, from Austria. რაც შეეხება თქვენი შეკითხვის პირველ ნაწილს, რამდენად
თქვენ დაკარგავთ იდენტობას, თქვენს ტრადიციებს, თქვენს მეობას და ასე შემდეგ. ეს არის აბსოლუტური ტყუილი და ეს არის რუსული პროპაგანდის ნაწილი, განსაკუთრებით რუსული პროპაგანდის ნაწილი, რომელიც მიმართულია ევროპისა და ამერიკის წინააღმდეგ. ეს არის ზოგადად კასობრივი ღირებულებების წინააღმდეგ მიმართული პროპაგანდა. ევროკავშირში ჩვენთვის ღირებულია თითოეული ქვეყანა, მისი ყოფადობა, მისი ტრადიციები, ჩვენი ღირებულება ეხება იმას, რომ დავიცვათ და პატივისცემ ურთიერთყოფადობას. ერთნაირი ვიყავით ზუსტად კომუნისტების დროს, როდესაც ასე ვთქვათ, რუსული მმართველობა გოგინებდა აღმოსავლეთ ევროპაში, მაშინ ყველანი ვიყავით გადაგებულები. დღეს კი ჩვენ ყველანი ვიცავთ ჩვენ საკუთარ ტრადიციებს, ჩვენ ყოფადობას და მე ვიტყვით, რომ ევროპარლამენტში ძალიან ხშირად შევიდა ნახოთ სესიაზე მოსული ბავარიელი, საკუთარ ეროვნულ ტანისამოში გამოწყობილი სლოვაკი, ჩეხი თუ ასე შემდეგ, ასე რომ ალბათ ამას უკვე მე დავარდებ, როდესაც იქ ჩოქიანი ადამიანის იქნება. For the second question, after the visa liberalization, people will leave to find work. Yes, the answer is yes, they will leave. They left in Romania. Probably about 1 million people. რაც შეეხება მეორე ნაწილს, დიახ, დავთქვათ, თქვენ მართალია გამდებით, ვიზა ლიბერალიზაციის შემდეგ მოსალოდნელია მიგრაცია, ეს მოხდა რუმინეთშიც, რუმინეთიდან მაგალითად დაახლოებით 1 მილიონი ადამიანი გადავიდა სხვა ქვეყანაში საცხოვრებლად უკეთესი სამუშაოს მოსაძიებლად. They leave because they don't, it's individual freedom. You can't stop someone to leave a country and work in another country. And most people who left, didn't leave forever. They left to work and to return to have money to keep their families at home. And that happens in many other countries. So they didn't live forever. They left because they didn't find places, good jobs, or jobs in Romania. From Poland, they left to UK a number. But to me, this is normal. If a person wants to work in another place, then he should be allowed to do so. In Europe, რუმინეთის მაგალითად მონიკა რა თქმა უნდა ეს მოხდა მას შემდეგ რაც რუმინეთი გახდა ევროკავშირის წევრი, იმიტომ რომ მე გეძლევა მუშაობის საშუალება და ეს 1 მილიონი ადამიანი გადავიდა სხვა ქვეყანაში უკეთესი სამუშაოს, უფრო მაღალანაზღაურებითი სამუშაოს ძებნაში. ეს არის პიროვნული თავისუფლება და მისი პიროვნული არჩევანი და ამის შეზღუდვა არ მეგონია სწორი იყოს, იმიტომ რომ ეს უკვე ადამიანის თავისუფლების ღირებულებებს გლახავს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ უმეტესობა მაინც არ წასულა ასე ვთქვათ საბოლოოდ, რადგან ისინი მუშაობენ სხვა ქვეყანაში, აგზავნიან ფულს ოჯახების, თავიანთი ოჯახებისათვის, რუმინეთში რათა გამოყვებონ და უფრო უკეთესად აცხოვრონ თავიანთი ოჯახები. მე ვიცი, რომ მაგალითად ასეთი მსგავსი მიგრაცია ფართო მასშტაბიანი მოხდა პოლონელების დიდ ბრიტანეთში, ასე რომ ეს ყველა ქვეყანაში ხდება, ამას ვერავინ ვერ აცდება და ჩვენთან იქნება. After visa liberalization, yes, people travel, but this is what we want. Students are going abroad. You go for a trip with these low-cost airlines. You can go anywhere, and this you see how other countries work, functions, look like.
To me, all these people who left the country for a period and left and worked abroad, they are the ones who change the country because they know how our democracy works, how our good administration works, how the citizens are treated by the administration with respect and quickly, how their needs are fulfilled. So it's good to see how things are done in other countries. Don't be afraid that that will be an empty space. We'll come and fill it. და რჩება ვიზუალიზაციას ეს უფრო მეტყდება, რომ უფრო მეტ ადამიანის მიეცეს საშუალება იმოგზაუროს სხვა ქვეყანაში, დაინახოს თუ როგორ ცხოვრობენ ადამიანები, დაინახოს თუ როგორ ემსახურება სამთავრობო ადმინისტრაცია, მოქალაქეებს, როგორ დგას მთავრობა და სამთავრობო ადმინისტრაცია და მთავრობის სტრუქტურები მოსახლეობის, ასე ვთქვათ, ინტერესების დასაცავად და მოსახლეობის სამსახურში და მოუწევს იდე დაინახოს მან თავის ქვეყანაში. და მე შეგეშინდებათ იმის, რომ საქართველო დაცარიელდება, ჩვენ ჩამოვალთ. შეიძლება თქვა. მოგესალმებით ქალბატონო მონიკა, ნატოსის საკრებულოს წევრი. ჩემთვის სოციალურმა ის რომ ასეთ შედეგებზე თქვენი საუბრად ქალბატონო. Გადაახლებით იმიტომ რომ ხა იუსტიციის მინისტრად არ მუშაობია, მაგრამ თუ გეოდეზიის ადმინაი თუნდაც მცირე საპასუხისმგებლო თანამდებობაზე ყოფილმა, ვცდილობდი ყოფილიყავ დიახ ხისტი, პირდაპირი, დამოუკიდებელი, არაკორუმპირებული. ოდესმე თუ ხომია დაწნებული ვარ ეკრებოდა უშუალოდ საქმიანობის დროს შეიძლება მეხوارო და გამოვასწორო საფარო ან თეთრება მეხوار ვარ ან პირდაპირ მე შეგვეთავაზიანი ბოდიშკი ხეთ ვია შემოგივიწით და ეს გასცემზე ისაუბრა მაშინ ბოდიშკი I'd like to clarify something. I don't compare myself with Martin Luther King or Einstein. I just wanted to give you examples from history that always it's one person. We can say it was a Stalin, it was a Hitler on the bedside, but it's one person. We don't know, we don't like these persons. The idea is one person can do a change, a big change. One more sentence. When I took this office, I knew what I had to do. I didn't know that the government would be against. I just followed my objective. When you follow your objective, you don't look left or right. You go straight. I'll tell you something. One evening in a government session,
all the government was screaming at me to sign a decision of the government. And I didn't want. I said, no, it's illegal, I don't sign it. And the Prime Minister said, get out and stay half an hour and think about it and come back. მოგებოდეთ ერთ ასეთ ისტორიას, ერთ საქართველოს სხდომაზე უკვე საამოიყო მთელი წლის დისკუსიების შემდეგ მთავრობამ გამიგო წინ დოკუმენტი და მთელი ყველა თავრობის წევრი, ასე ვთქვათ, მიიღო და გამალტონზე მოითხოვდა ჩემგან მე ხელი მომეწერა ამ დოკუმენტზე და მტკიცედ უარყოფდი, რომ არა, იმიტომ რომ ეს უკანონო დოკუმენტი ადამიანზე ხელს არ მოვაწერ, მე ვიყავი ერთი ყველა დანარჩენის წინააღმდეგ და ბოლოს კვლევების მითხრა, ეხლა დატოვეთ ოთახი, სადაც საათნახევარი მარდროვეთ, მე დაფიქრდი, რომ ყველაფერს აწოდავწონი და მხოლოდ საათნახევრის შემდეგ შემოდი ჩემთან. So I went out and at the door I said, I stay out half an hour, but in half an hour it will not become legal. მეც ვთქვი, რომ კი ბატონო, მე დავალდები თქვენ ამ დროს, რომ საჭიროა, მაგრამ ამ პერიოდში ეს დოკუმენტი არ გახდება კანონიერი. So after half an hour I came back and at the door I stopped, everyone was looking at me and I said, I don't sign. ასე რომ გავიდა და გემილით, რომ მე დავბრუნდი, ხოლმე ყურებდა უკვე კარებში, როგორც კი შემოვიდი ფეხი, მე თავი გავაკეთე, რომ არა, მე ჩემს აზრზე ვარ, მე მაინც არ მოვაწერ ხელს ამ დოკუმენტს. We don't know what we can do in these situations. I was never in these situations. You just react normally. I'm sure that many of you can do it. And something very important, which I'm not sure I said, all these, when I did all this and when you do all these reforms, you think of people. Everything I did was for the people, not for the politicians. The reforms are for the people, not for the politicians. Yes? Just have this in mind, in any area you do reforms. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, როგორც მეგონი არ გამეშველებია და არ თქმა, ეს არის ის, რომ ყოველ წუთს მე ვფიქრობდი მხოლოდ ხალხზე, რადგან რეფორმას როცა ვატარებთ, ეს რეფორმები არ არის პოლიტიკოსებისთვის მიმართული, ეს არის ხალხისთვის. შესაბამისად, ყოველი ჩემს გადადგმულ ნაბიჯზე მე ვფიქრობდი ხალხზე, მოუტანდა თუ არა ეს იქნეს ხალხს და ნახევარს ვფიქრობდი თქვათ ეს რასაკეთოს მოუტანდა პოლიტიკოსს. ერთი შეკითხვა მოგესალმებით, ბატონო მონიკა. თქვენი გამოსვლის პირველ ნაწილში თქვენ შეეხეთ ისეთ თემებს, როგორიცაა რუსეთის აგრესია, პროპაგანდა და ერთი შეკითხვა მეკითხება. ჩვენ წლების მანძილზე მოწმენი ვართ რუსული აგრესიისა განსაკუთრებით საქართველოში. თქვენ ისიც ვთქვით, რომ ევროკავშირი იქნება გარანტია დახმარებისა ამ კუთხით. ჩვენ წლების მანძილზე ვერცმის მხოლოდ შეშფოთება და აღშფოთება. შეშფოთება, ხო, აღშფოთება აპრილსია უბრალოდ. აი კონკრეტულად რაში გამოიხატება ეს დახმარება და სურათი რეალურად გვაქვს კომიკური. რუსეთი მოქმედებს, ევროპა შეშფოთებულია. აი ქართველი მარა ვარ. აბსოლუტურად. აცილები ვაკვირდებით.
what happened in Crimea, for instance, came quite late from the European Parliament, and that was because one country, the most important country in the EU, postponed the decision, and that's Germany. And then we pressured those from the communist countries in particular, from the former communist countries, we made pressure, and then sanctions were adopted against high officials. They cannot travel, they cannot leave. Some of their assets were blocked in different banks. Bank accounts were blocked in different banks in the world, in Switzerland, in other places. And we don't have an army, we don't have a joint defense policy. We have 28 Minister of Defense. We can take a common decision, but it cannot be like this, because we have 28 member states. So this is a solution to me now, which I see, that we become the United States of Europe. So to concentrate the political will, to have a common political will, to have a common foreign policy, to have a common military or defense. In terms of military, we participate